დღეს ჩვენ ვისაუბრებთ საკმაოდ აქტუალურ თემაზე: თრომბოფილია და ჩვეული აპორტი. ჩვეული აპორტი ეს არის, როცა საქმე ეხება ორ და მეტ შეწყვეტილ ორსულობას. თრომბოფილია კი ეს არის, როცა სისხლის შედედება არის დარღვეული, სისხლი მეტისმეტად სწრაფად დედდება და ადგილი აქვს ჰიპერკოაგულაციას. სისხლის შედედების დარღვევა, ანუ თრომბოფილიას აქვს შეძენილი და გენეტიკური ფორმა. გენეტიკური, ანუ ფარული თრომბოფილიას ვუწოდებთ. გენეტიკური თრომბოფილიის რამოდენიმე მუტაციები არსებობს, რომელიც მოწოდებულია საერთაშორისო სტანდარტებით და ავერსის კლინიკაში საკმაოდ ხშირად ტარდება. ამ დიაგნოსტიკის საფუძველზე ჩვენ ვატარებთ დროულ მკურნალობას და ორსულობა მიყვავს ბოლომდე.